ნაციონალური მოძრაობის სპექტაკლში მონაწილეობას კვლავ არ ვაპირებ. აჭარის უმაღლეს საბჭოში მივდივარ იმ კატეგორიასთან, ვისთანაც მაქვს ვალდებულება. აჭარის მთავრობის თავმჯდომარე საკანონმდებლო ორგანოში მიწვევას იღებს და პირობას დებს, რომ დეპუტატების კითხვებს უპასუხებს. უმაღლეს საბჭოში არჩილ ხაბაძის გამოცხადების საკითხი აქტუალური კვლავ ერთხელ მას შემდეგ გახდა, რაც ნაციონალური მოძრაობის ინიციატივით საბჭოს სესიის დღის წესრიგში ცვლილება შევიდა და ქართული ოცნების მიერ არჩილ ხაბაძის მიწვევის საკითხი დღის წესრიგიდან ამოიღეს. კანონი ხელავთ ამ წინადადებას კიდევ, გუნდთან შეკრება მექნება, შეხვედრა ჩვენს დეპუტაციასთან. ფიქრობ, რომ პრობლემას ვერ ვხედავ, რომ 17 დეკემბერი იქნებოდა თუ 19 ნოემბერი, ჩვენთვის ამას მნიშვნელობა არ ქონდა. ჩვენ ვაპირებთ ისედაც ამოსვლას. ახლა თუ იურიდულად არ დამტკიცდა და არ დასაბუთდა, რომ მომიწვია ჩვენმა დეპუტატებმა, ჩვენმა გუნდმა, ეს მაინც სიტყვიერად მაინც არის დაფიქსირებული მანამდე და ეხლა სხვადასხვა მექანიზმებით ნაციონალურმა მოძრაობამ დენი გააკეთა, რომ ვთქვათ, ასე ვთქვათ, დაბლოკვა მოხდა ამ 9 დეპუტატის ხმებისა. თუმცა საზოგადოებამ დაიწოდეს, რომ მე კიდე განვაცხადებ, რომ ნაციონალური მოძრაობის სპექტაკლში მონაწილეობას არ მივიღებ, შევეცდები, რომ ეს სპექტაკლი არ გადაიქცეს და მე იქ მივდივარ იმ კატეგორიასთან, ვისთანაც ვალდებულებმა მაქვს ჩაუბარო ანგარიში.